მოგესალმებით ჩემ ერთგულო მაყურებლებო, დღეს ვეთარგმნით CS:GO Nets და დაგიბრუნდით Case Opening-ი ბიჭებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენთან არის Scouter და Quest-ი. ხო და ასევე შეგახსენებთ ჩემ პრომო კოდს ბიჭები, იქა სადაც მიდინარეობს ორი დანის გათამაშება. მოკლედ ბიჭები, თამაშდება ორი დანა, ვინც იცით და ვინც არ იცით, CS:GO Nets-ზე, ვინც პრომო კოდს გამოიყენებს იკას 40%-იას, $2-დან $5-მდე ვინც არ იცხავთ, მე გადახვალთ თქვენს პროფილზე და აი ამით მოგნიშნავთ და დაწერთ აი ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში და მიიღებთ მონაწილეობას. და სასტავი პრომოკოდს რომ გამოიყენებთ, გადმოხვალთ მე ჩემს არხზე და თამაშდება ორი დანა. ნახავთ აი ამ ვიდეოს, შეხვალთ აქ. და ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში დაწერთ თქვენს იცს და სახელს CS:GO Nets-ზე რაც გაქვთ. და გათამაშება ჩატარდება 14 თებერვალს live stream-ზე ბიჭები. და ჩვენ ახლა შევბეროთ кейსებს რა და იმედია დღეს მაინც რამის გავიტანთ რა. ეს სამწუხაროდ ეს კარამბიტი არა გვაქვს. მარკეტზე არ არის, ან შეხედეთ. მარკეტზე არ იძებნება, ასე რომ გონი მაკარამბიტის გაყიდვა მოგვიწევს ჩვენ. მოდი დავიწყოთ რითი. სკვიდით ბიჭები, შევბეროთ 2 ცალი. 2 ცალი სკვიდი ვნახოთ რა და დღეს ვაიმე, დღეს მინდა მე კარამბიტი რო გავიტან, რა. აი რა ვაფშე ზუგად რა მიდანა რა. ვირა ღირებული. ვაიმე, სტიგლი кайტი იყო. ვაი, ყოველშვიდს კარში შევინახოთ ესენი რა. ასე დავობთ შევინახოთ. ხო. შევინახოთ და მოდი, აბა ეს $21-იანი 2 ცალი კიდე გავხსნათ. და იმედია რა მე იქნება დღეს რა ისეთი რა. როგორი ჩვენ გვჩევია რა. აბა ეს რა ღირს. ეს $3-იანი გავყიდოთ. და აბა ბიტკოინი რამდენზია? $46-ზეა ბიჭო. ვიტოთ ერთი გაუშვი. მოდი 3 რაც არი არი გაუშვი. სამი კი არა ორი ხო ორი. ვაი მე სტილეტო кайხარ. ეგის კარგი. $11-იანი 200 მშვენიერია ბიჭო, кайია მშვენიერია. ჩვენ გვაქვს $183. $183-ით ბიჭო. აი ის რა მიხსნე кайხანი, кай ქოვერტი. სიმართლე რომ გითხოთ. ოპა, ეს არ მოგვიდა. ოპა, 5 ცალი გინდათ? მოგინდა. 5 ცალი. თქვენს ეკრანებზე. და აი ჩით მე რკავს $61 გვაქვს და რომელსაც გიდა აი რა кейსაც იტყვით იმას დავატრიალებ რა ბიჭები რა. რა кейსაც იტყვით. $60, ოკეი. ასათი ეს გავყიდოთ, ესა და ესა. აჰა, ანუ кейსი თქვით აბა. სპირიტი. აი, კაი სპირიტუნა $24. ნახოთ აბა. არა, ცოტა შეუძლია მანაც გაისროს რომ ე. ჯერად გერებული. USP და ეს რა ღირს ახლა ვიჯერო 20 $3 $5 მაიტან აბა 7 ატაკი მოდი ას 7 რა რიჟა ბაზარის გარეშე 2 7 რა და აი ეს დიგლი გაისროლე და ვსიო დავიშალოთ მიდი ძმა ბეტუზა გაისროლოს ახლა აა ვაიმე ბიჭო ვაიმე პოსეიდონი რა ხჩემი რა $4. $19 გვაქვს, $19-ით რა მაგალითად, მაგრამ მე აი აქ დავთან. ორი დიგლი. დიგლები გაუშვი. არა ბიჭო, რა დიგლები? $19-ით რა დიგლი მოდა აკუს ხოლმე. რა შეიძლება გაა. Butterfly უცებ, გამოუშვება Butterfly KK. KK რა ღირს ხოლმე? KK. მოდი ბაქ შევიდეთ. ქლისტი? დიგლი. ოკეი. ოპა, ეს ნახოთ აპგრეიდები რა. 10% თავისუფლად შეუძლია რომ დააგდოს, მაგრამ გადაიტანა რატომაც არა. რამდენი გაუშვეთ? 4? 4x-ი არა, 3x-ი რა. 3. 3? 3 რამდენია? Shadow Dagger-ი, აჰა. აი. გავთარ, აბა რამდენი გავთარ? ვაი, ეს ნახირა ლამაზებია ბიჭო. მაგი დააგდო. აუ, ნახე ბიჭო. ოკეი. დიგლი. აი ეს მოდი. მიდი რა გთხო გაისროლე. ნახე ბიჭო, ისე ვაქე წაიიყოთო. აა, ჭამს ახლა მოიდა. ვაი მე. აი მიზანი, ახლა მიზანი ირაკლი. აუ, გთხო რა ბიჭო, რა მიდი რა. არა და შეგიძლია ძმაო. 1 2 3.
Dawakde. Arra bicho. Arra kto, arra rato bicho, rato rato. Arra daravaini ratqitse iqo bicho. Chadot kide. Ar ari garoche ra, diraz mau tavi damanebe ra, shen shemogebe ra. Oitsade rame iset case gaushat ra, ai es modieba, lebi amots. $200 gaushat es case. Da, flipi kto bicho. Dana. Gadat. Kai, po 2 tsali modi. Miti 1 dana ra, 1 dana. Davaja, 2, 2, 20 modi, kaiya. Kaiya, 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 shansebi gvak, shansebi gvak, bichebi ak, shansebi gvak, ak shansebi gvak, chemi kai. Ursusi. Ara. Ara, bicho. Ekits gada. Kai. Ursusi kide. Ez da alda. Bazari ara. Bazari ara, atsma, bazari ara, che. Miti, bicho. Kto, bicho, da, erti gaisule, bicho, erti daagde. Egari bicho, egari bicho, egari bicho, gigi. Dinetsuale, ra? Vaime, vaime, gulze, rogor momeshva, rogor momeshva gulze, ekhla ratsats kide gagixsinde bichebi. Ira, ira etkmuda. Voitsa, voitsa, ekhla vetkmudaobt, tsiritie. Getqvit ekhla, getqvit megobrebo, getqvit. Modi, vet, karo, che, vetkmudaobt, is tsitel karambitet kindat. Ide isevi davali procente. Kho, davali procentebit gaush. Karo, che, $500, ara, karo, che, ar vitsi ra. $100 echalis. 48 დოლარი დავიდა 93% ქონდეს. დანარჩენი მინა ვეჩალჩოთ. აჰა. დავიდა. დავიდა. მიდი. მიდი ბიჭო. მაღალ პროცენტში ყველაში ყრიდა ბრატ. შეგიძლია, შეგიძლია ბიჭო. შეგიძლია. ეგარი. არ ვიცი. არ ვიცი, მაო, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, მაღია, ჩემი кай, უნდა მოსვიყო, ბიჭო. ბატერფლაი ახლა. დაბაიყოთ. შენიერია, იდეალურია, ბიჭო, ეს იდეალურია, თო. ეს кайსული, კთხო. ვაიმე, ვაიმე. Кайсის, მაგრამ ვაიმე. აუ. კთხო, ბიჭო. ირა, ცოტა მომუმატე პროცენტი. მიდი. მომუმატე პროცენტი. მოიცა, მოიცა. შანსი არა, ერთს მაინც გავარტყა. მიდი, ბიჭო. ეგარი. აბარა, ბიჭო. აბარა, ბიჭო. აბარა. აბარა, ბიჭო. საგუ. ნაის. არა, ბიჭო, არატო. ეკაიფებით ჩემი. ესა? ესა? ეგარი, ჩემი წამოიღო, თო. შვენიერია, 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 ძმაო, შვენიერია. რომელი გავხსნათ? დიგლები შეხუნდა. ო, დიგლები ნახოთ, აბა ეხლა. შევითარდი, ზევითი. აი ეს არის. ეს არის დიგლები? არა, არა. ეს არის, ბიჭო. ეს არის, ეს არის. აა, მოთო. ეს არის დიგლები. როგორ შეიძლება რაღაცებს წამოიღო იმენა? ზრა რა, ზრა გააკეთა. ერთი დიგლიც მიდი, ერთი. დიგი. ერთი დიგიც გენახა, ერთი დიგი. გაგიდიკი. ბაზარი არა, ძმაო. 2 წელი რო გაისროდეს ახლა ერთად. მიდი, რა გთხო რა. გაისროლა, ძმა. გაისროლა. გაისროლა, ძმა. საღო. უარ кайფობ, ბიჭო. რა ლეხა არ გიყიდის. კაიფებს, ჩემი кай.
Zliv, bicho, zliv, ce mira. Da, mă gopreba, da, gemșdobit, amit, ce mi promo codi aris. Iga, outlet, ca boi, gani, 40% iani. Tamaște, ba, oridana, armate, bebe, colasa, și apoi, ce mi-am de video, epsi. Troep, ciao. Argat.